Amşama davan çobat. Ძალიან მინდა რომ კარგად გაერთოთ ეს ადამიანები უზრუნველყოფეთ თქვენს გართობას დღეს დიდი მადლობა მინდა გითხრათ რომ მთელი წელი თქვენ მშობლებს უშვებთ სამსახურში და დიდი მადლობა მინდა უთხრათ თქვენ მშობლებსაც ასევე ბუნებრივია ყველას გილოცავთ ახალ წელს და კარგად გართობას გისურვებთ დღეს ეს ნაძვის ხე ერთად მოვთოთ და შემდეგ დანარჩენი ღონისძიებებით დავიწყოთ აქედან მიმუშავოთ და ყველა მსახიობი ყველა ეზადოთ დავწნა ხოდარ მოგვიწევს ეს მარე დავიდა ტიეკის ერთად დინებაიდება და დიმხიალოდ მზადავად ასე კაცო უფრო სარი არის ქუდი უძირო და უთავო ისა უთავო არა კაცო ერთი ამას უყური ჯერ იცია ერთი ბავშვი Thank you.
ძალიან კარგი დღე იყო ბავშვებმა იმედი მაქვს რომ ისე ამონდეს და ყოველს მინდა მიულოცო შობა ახალი წელი და ძირთადად ჩავეცადოთ რომ თითო დღე მაინც ვაჩიქოთ ერთმანეთს ღიმილიანი